საჯარო დებატები გარემოს დაცვითი თემატიკის საკითხებზე. ღონისძიება პროექტ ახალგაზრდები რეგიონული განვითარებისთვის ფარგლებში ჩატარდა, რომელსაც სოფელ გურჯაანის საჯარო სკოლამ უმასპინძლა. ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდათ წარმოედგინათ საკუთარი ხედვა მუნიციპალიტეტში არსებულ გარემოს დაცვის მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე. პროექტი ხორციელდება დებატებისა და განათლების ეროვნული ინსტიტუტის მიერ სახელმწიფო გრანტის ფარგლებში. პროექტის ახალგაზრდები რეგიონული განვითარებისთვის ფარგლებში დღეს მიმდინარეობს გურჯაანის მუნიციპალიტეტში საჯარო დებატები. საჯარო დებატებში მონაწილე ახალგაზრდები გადამზადდნენ დებატების ტექნიკაში, რომლის შედეგად ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება და კულმინაცია ჩვენ გვაქვს საჯარო დებატები. ახალგაზრდები გარემოს დაცვის თემატიკაზე მუნიციპალიტეტში არსებულ აქტუალურ და მწვავე პრობლემაზე დღეს წარმოადგენენ საჯარო დებატს და მათ ხედვას აღნიშნულ თემატიკასთან დაკავშირებით. ახალგაზრდებში კონსტრუქციული მსჯელობის განვითარებას უმნიშვნელოვანესი როლი აქვს ჩვენი ახალგაზრდების პიროვნულ ზრდაში, ასევე საზოგადოების ჯანსაღი განვითარებისთვის. დიახაც, ჩვენს ახალგაზრდებზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალი, ამიტომაც მათ უნდა მივცეთ საშუალება, რომ მოისმინონ განსხვავებული აზრი და გამოთქვან ასევე განსხვავებული აზრი და მათ ჰქონდეთ სწორი გადაწყვეტილებების მიღების უნარი. მონაწილეობა მივიღე დებატების ტრენინგში, ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოცდილება, გავიარე კონკურსი და მოვხვდი ათეულში. დებატებმა მასწავლა უამრავი რამ, როგორიც არის მოთმინება და ასევე არგუმენტირებული მსჯელობა და ეს იყო ძალზედ საინტერესო გამოცდილება, რომელიც მე მთელი ცხოვრება.